ვიწყებთ საუბარს პარტია ლელოს საქართველოსთვის წარმომადგენელთან საკრებულოს დეპუტატი საბა ბუაძე ყავს ახლა ხაზზე. საბა, მოგესალმები, მადლობას გიხდი იმისთვის, რომ გვითმობ დროს და იღებ გადაცემაში მონაწილეობას. საბა, პირველი შეკითხვა მინდა დაგისვა იმ თემასთან დაკავშირებით, რაზეც სულ ცოტა ხნის წინ იყო თქვენს პოლიტიკურ პარტიაში განცხადება, ბრიფინგი, ვგულისხმობ სტრასბურგის სასამართლოს, რომ სასამართლომ მიიღო მოკლედ განხილვაში ეგრეთ წოდებული ფულის გათეთრების საქმეზე სარჩელი და უფრო მეტიც, როგორც ბატონმა ბადრი ჯაფარიძემ გვითხრა, პრიორიტეტადაც კი აქცია სტრასბურგის სასამართლომ ეს საკითხი, რაც იმას ნიშნავს, რომ სავარაუდოდ უფრო მოკლე ვადებში მოხდება ამ ყველაფრის განხილვა, ვიდრე ეს ახასიათებს ევროპულ სასამართლოს. ხომ აი გვითხარით, რა ტიპის ფაქტია ეს თქვენთვის, რას ნიშნავს სტრასბურგის სასამართლოს მხრიდან ამ საკითხის და ამ საქმის წარმოებაში განხილვა და როგორი გაქვთ მოლოდინები? ნამდვილად მნიშვნელოვანი და უპრეცედენტო არის გადაწყვეტილება იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ ნახეთ, რომ დაჩქარდა და პრიორიტეტი მიენიჭა ამ საქმეს და ალბათ 100-დან ერთ საქმეს ენიჭება ხოლმე პრიორიტეტი. ეს ნიშნავს იმას, რომ ფორმალური პროცედურების გვერდისავლეთ ეს საქმე პირდაპირ იქნა წარმოებაში მიღებული, მათ შორის წარმოებაში იქნა მიღებული ყველა იმ პუნქტთან მიმართებაში, რაზეც არსებობდა კითხვის ნიშანი. ეს არის სამართლიანი სასამართლოს უფლება, ეს არის პოლიტიკურ დევნასთან არსებული ასე ვთქვათ კითხვის ნიშნები, ეს არის ამავდროულად კითხვის ნიშნები, რომელიც არსებობს სხვადასხვა მიმართულებით და სამი ძირითადი ასე ვთქვათ გეზი, რომელიც აქვს ყველას მწვანე შუქი აუნთოს სტრასბურგის სასამართლომ, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს მურუსიძის და ჩინჩაძის სამარცხვინო დისკრედიტებული და სანქცირებული კლანისგან განსხვავებით მაღალი სანდოობის, მაღალი რეპუტაციის მქონე საერთაშორისო სასამართლომ ეს საქმე ჩათვალა პრიორიტეტულად და ახლა იწყება ამისი განხილვა და აუცილებლად ივანიშვილსაც და ქართულოცნებასაც აი ამ რუსული მეთოდებით წარმოებული საქმის გამო აუცილებლად მოუწევთ საზოგადოებისათვის პასუხისგაცემა პირველ რიგში უბინძურესი კამპანიის გამო, რომელსაც ისინი ახორციელებდნენ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. ჩვენ ისედაც ვიცით, რომ ამ საქმეს არავინ არენდობა ირგვლივ, ამას ადასტურებს ის, რომ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ადამიანის უფლებათა ანგარიში არის მოხვედრილი, ადგილობრივი სამოქალაქო ორგანიზაციების ანგარიში არის, სახალხო დამცველის რეკომენდაცია არსებობს და დასკვნა ამასთან დაკავშირებით, რომ ეს არის პოლიტიკური მოტივით წარმოებული საქმე და ახლა უკვე სტრასბურგის სასამართლოს მიერ პირდაპირ მწვანე შუქის მიცემა ამ საქმის განხილვისთვის არის ასევე ძალიან კაფიო სიგნალი იმ სამარცხვინო და პოლიტიკურად მოტივირებული დევნით წარმოებული საქმისათვის, რომელსაც ივანიშვილი ხაზარაძის და ჯაფარიძის წინააღმდეგ ეწეოდა და ეწევა. კი ბატონო, აი საბა, მინდა რომ კიდევ ერთხელ მოვუყვეთ ჩვენს მაყურებელს და საზოგადოებას, ვინც გვიყურებს, აი რა უნდა უთხრას სტრასბურგის სასამართლომ ჩვენს ხელისუფლებას, რა აქვს სათქმელი მოლოდინების კუთხით? აი ეს მინდა რომ განვარტოთ კიდევ ერთხელ, მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოება და ჩვენი მაყურებელი დარწმუნებული ვარ, ძალიან კარგად იცნობ ზოგადად აი ამ საქმეს, იმიტომ რომ ბევრი წლის განმავლობაში ვაშუქებდით ჩვენ ამას და არაერთი ყურადღება დაეთმო ხომ ამ საკითხს, ყურადღება როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარედანაც იყო შეფასებები ამ კუთხით. კი, წარმოიდგინეთ, რამხელა აბსურდი არის, რომ სხვათა შორის სამართლიანი სასამართლოს გარდა კიდევ მეშვიდე მუხლის დარღვევაზეც მიიღო წარმოებაში და მხედველობაში სტრასბურგის სასამართლომ ეს საქმე და რას გულისხმობს მეშვიდე მუხლი, რომ არავითარი სასჯელი არ უნდა არსებობდეს კანონის გარეშე და ხაზარაძეს და ჯაფარიძეს ჯერ დაიწყეს სამარცხვინო კამპანია, რომ ფულის გათეთრება არისო და მე საბოლოო ჯამში თვითონაც ვთქვის, რომ არა, ფულის გათეთრება არ ყოფილა, ეს ვითომ სხვა რაღაცა იყო. ანუ ასეთი ტიპის აბსურდთან გვაქვს საქმე. ანუ სასამართლომ გამოიტანა გადაწყვეტილება იმ საკითხთან დაკავშირებით, რომელზეც მას კითხვაც კი არ დაუსმა ივანიშვილის მორჩილმა პროკურატურამ. აი ამ დონის აბსურდთან გვაქვს საქმე და ის, რომ ცხადია არავინ არენდობა ამ სასამართლოს მიერ გამოტანილ ვერდიქტებს და დასკვნებს, მათ შორის არის დადასტურებული იმით, რომ მურუსიძის და ჩინჩაძის სასამართლოს კლანი არის სანქცირებული ამერიკის შეერთებული შტატების მიერ, მათ შორის სანქცირებული არის ხაზარაძის და ჯაფარიძის საქმის გამო და იდენტური кейსების გამო, კორუფციული, პოლიტიკურად მოტივირებული, ვერანაირ კრიტიკას რომ ვერ უძლებს. და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი და
ძალიან მალე მოვა ის დრო, როდესაც ეს სამარცხვინო საქმე, რომელიც მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის და ავთანდილ წერეთლის წინააღმდეგ არის წარმოებული, აუცილებლად ამას მოეფინება ნათელი და ივანიშვილს მოხდება აი ამ სასამართლოს გადაწყვეტილება აუცილებლად ცხვირპირში, როგორც თვითონ უყვართ ხოლმე თქვა. კი ბატონო, და საბა, კიდევ ერთ საკითხთან დაკავშირებით მინდა დაგისვათ შეკითხვა, ეს ეხება პრემიერის დღევანდელ მთავრობის ხდომას და გადაწყვეტილებებს, რომელზეც ისაუბრა ირაკლი კობახიძემ და ზოგადად უკვე მეორე მთავრობის ხდომა, სადაც ის გადაწყვეტილებებს გვამცნობს, თავიდან დაიწყო პენსიონერებისთვის სესხის შემცირების თემა, შემდეგ რესპუბლიკური საავადმყოფოს ექიმებს შეხვდა და მისი წინამორბედის ღარიბაშვილის მიღებული გადაწყვეტილება, რომ მოხდე შენობის დემონტაჟი, დააპაუზა. ამის შემდეგ დღეს თქვა მაგალითად, რომ სტუდენტებს და საქმეებს და განათლების მინისტრს დაავალა, რომ აი ძალიან მალე უმოკლეს ვადაში ეს, თუ შეიძლება მოახერხეთო, რომ სტუდენტების დასაქმება მოხდეს, ანაზღაურება სტაჟირებაზე იყო საუბარი. გარდა ამისა, დღეს გვითხრა ისიც, რომ ჩინეთთან გვაქვს უვიზო რეჟიმი უკვე და შეგვიძლია ჩინეთში რაღაცა ვიზის გარეშე მიმოგზაუროთ. აი რასთან გვაქვს საქმე თქვენი შეფასებით, საბა, არის თუ არა ეს ყველა გადაწყვეტილება დაკავშირებული სწორედ არჩევნებთან, რომელიც ოქტომბერში და ჩატარდეს, და აი რამდენად იმუშავებს ეს საზოგადოებაზე, ეს რაღაცა აი წინამორბედზე, ვითომ უკეთესი პრემიერია ირაკლი კობახიძე, რომელიც ესეთ გადაწყვეტილებებს იღებს, რა გადაწყვეტილებაც სხვათა შორის ამ ხელისუფლებას, რა ვიცი, 12 წლის განმავლობაში მინიმუმ შეეძლო ხომ განეხორციელებინათ, იგივე თუნდაც სტუდენტებთან დაკავშირებით და საპენსიო სესხებთან დაკავშირებითაც, მაგრამ რატომღაც ეხა მოუნდათ ამის გაკეთება? რატომ მოუნდათ, არ სწავთ კითხვას? ვინ დაიწყო პენსიებზე, ახალგაზრდების დასაქმებაზე, ანაკლიის სპორტის მშენებლობაზე პირველად საუბარი? აი მოდით გულწრფელად ვთქვათ, ვინ დაიწყო აი ბოლო თვეების განმავლობაში სუმცირე პოლიტიკურ დღის წესრიგში, ვინ შემოიტანა პენსიების საკითხი, ვინ შემოიტანა ახალგაზრდებისთვის გარანტირებული პირველი სტაჟირების და სამსახურის თემა, ვინ საუბრობს გამუდმებით ანაკლიის სპორტის მშენებლობაზე, როგორც ამ ქვეყანაში სამუშაო ადგილების მთავარ მამოძრავებელზე? ეს არის ლელო. ლელო ამას აკეთებს გამომდინარე იქედან, რომ ხალხის მოთხოვნა არის სწორედ რეალურ შინაარსობრივ საკითხებზე საუბარი. ხალხს აინტერესებს, როგორი შეიძლება იყოს ამ ქვეყანაში მომავალი, ხალხს აინტერესებს, მათ შორის, როგორი შეიძლება იყოს ამ ქვეყანაში პენსია, და თავიდან გახსოვთ, ხო, როგორი რეაქციები იყო? ამბობდნენ, რომ 1000 ლარიანი პენსია არის უტოპია, 1000 ლარიანი პენსია არის თურმე პოპულიზმი, ამბობდნენ, რომ ეს შეუძლებელია, და ახლა დაეწყვნენ ერთმეორის, ესე იგი, შემდეგ რიგში, და ამბობენ, რომ ეს შესაძლებელია, და ფაქტობრივად იმეორებენ იმ ყველაფერს, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ. ოღონდ ეს არის რუსეთის სამსახურში მყოფი ხელისუფლება. რუსეთის სამსახურში მყოფი ხელისუფლება ამ ქვეყანაში არის ერთადერთი მიზნით, რომ შეასრულოს პუტინის რუსეთის დავალებები და ამის ფონზე მიეცეს საშუალება, რომ ჩვენი ბიუჯეტის ხარჯზე გამდიდრდეს. ეს არის ივანიშვილის და ივანიშვილის ირგვლივ არსებული აი ამ ინფრასტრუქტურის მთავარი ამოცანა. და ამ ხალხს არ გააჩნია არც იმის რესურსი და არც კეთილი ნება, რომ არც პენსია გაზარდოს 1000 ლარამდე, არც ახალგაზრდებისთვის შეუძლიათ დასაქმების რეალური შესაძლებლობების შექმნა. და ეს ყველაფერი არის ლელოს მიერ გაჟღერებული ინიციატივების ძალიან ცუდი და უხარისხო ანალოგები. ჩვენ ვამბობთ, რომ გარანტირებული სამსახური ექნება ყველას, ყოველწლიურად 16000-მდე სტუდენტი ამთავრებს უნივერსიტეტს და 16000 ახალწეულს თუ ახალ დამთავრებულს უნივერსიტეტის ჭირდება პირველი სამსახური. ჩვენ ვამბობთ, რომ 75 მილიონი არის ამისათვის საკმარისი, რომ 6 თვის განმავლობაში 800 ლარიანი ანაზღაურება ქონდეთ სამსახურში. ეს ამავდროულად იქნება მნიშვნელოვანი არამხოლოდ ამ ახალგაზრდებისთვის, რომლებიც სამუშაო გამოცდილებას მიიღებენ და პირველ ანაზღაურებად სამუშაო გამოცდილებას მიიღებენ, არამედ ბიზნესისთვისაც მნიშვნელოვანი იქნება. წარმოიდგინეთ, რომ სახელმწიფო აფინანსებს დამატებით, ასე ვთქვათ, სამუშაო ძალას სხვადასხვა კომპანიებისათვის. წარმოიდგინეთ, რამხელა სტიმული არის ეს ბიზნესისათვის. წარმოიდგინეთ, 1000 ლარიან პენსიაზე როდესაც ვსაუბრობთ, რამხელა სტიმული არის ეს იგივე ახალგაზრდებისთვის და ემიგრანტებისთვის. წარმოიდგინეთ, ემიგრანტი, რომელიც ფულს აგზავნის ყოველთვიურად საზღვარგარეთიდან, მას რომ მოაკლდება რამდენიმე ასეული ლარი, 600 ლარი სუმცირე ჩვენი ინიციატივის განხორციელების შემდეგ. ეს რას ნიშნავს? რომ მეტი საშუალება ექნება, რომ დააგროვოს ამ ემიგრანტმა და მეტ უფრო მალე დაბრუნდეს სამშობლოში.
აი ამის ხელშეწყობა არის 1000 ლარიანი პენსია. 1000 ლარიანი პენსია არ არის მხოლოდ 1000 ლარი პენსიონერს. ეს არის დამატებითი შემოსავალი ოჯახებისათვის, რომლებიც არჩენენ საკუთარ ხანდაზმულებს და პენსიონერებს. ეს არის დამატებითი სტიმული და შესაძლებლობა მათ შორის ემიგრანტებისთვის, რომ თავად მეტი ფული დარჩეთ და დააგროვონ და რაც შეიძლება მალე დაბრუნდნენ სამშობლოში და ეკონომიკისთვისაც არის ძალიან დიდი სტიმული. კი ბატონო, აი 1000 შესაძლებელი ამაზე ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია, ოღონდ 1000 ლარიან პენსიასაც და ახალგაზრდების დასაქმებასაც ჭირდება ამბიციური პროექტები. ჭირდება ისეთი ამბიციური პროექტები, როგორც არის ანაკლიის სპორტის ჩვენებლობა, რომელზეც პირდაპირ არის მიბმული რამდენიმე ათეული ათასი სამუშაო ადგილი. ამას ჭირდება ასევე ინფრასტრუქტურის განვითარება, სარკინიგზო ინფრასტრუქტურის განვითარება ჭირდება, კაპიტალის ბაზრის განვითარება, რომ ფინანსებზე ხელმისაწვდომობა არსებობდეს და ქვეყანაში იყოს საფონდო ბირჟა, რომელიც დააფინანსებს ქართულ ეკონომიკას და ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში ჩვენ მოგცემს შესაძლებლობას, რომ გაიზარდოს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა და ამ ზრდის ფონზე გაიზარდოს მათ შორის საბიუჯეტო შემოსავლები. და გარდა ამისა, ჩვენ ვამბობთ, რომ ეკონომიკური ზრდის გარეშეც და პროგნოზების გაკეთების გარეშეც დაუყოვნებლივ იქნება შესაძლებელი პენსიის 1000 ლარამდე გაზდა არსებული ბიუჯეტის ოპტიმიზაციის ხარჯზე და 200 ლარით ხელისუფლების ცვლების თანავე იქნება შესაძლებელი ჩვენ ქვეყანაში პენსიის მომატება. 200 ლარი. საბა, აი 1000 ლარიან პენსიას მინდა რომ დავუბრუნდეთ, გეტყვით რა ნაწილში, მაშინ როდესაც თქვენ ამაზე საუბარი დაიწყეთ, იყო რაღაცა ბევრი კრიტიკა, ხო, აი 1000 ლარიანი პენსიის რაღაცა რეალურობასთან დაკავშირებით, იყო იქ რაღაცა მითითებები, რაღაცა სწორად მოხდა დათვლა და ანგარიშება არ მოხდა ასე შემდეგ და ამის მერე მე ვნახე თქვენი კოლეგების კომენტარები, მათ შორის სოციალურ ქსელში და გამოხმაურებებით, რომ რამზეც თქვენ საუბრობთ და რამზეც გაკრიტიკებდნენ, რეალურად იგივე საუბარი დაიწყეს ახლა რაღაცა თქვენმა მაკრიტიკებელმა პოლიტიკურმა პარტიებმა და მათ შორის გახარიას პარტიაც იგულისხმებოდა ამ ყველაფერში, რომელიც უნდა ითქვას ობიექტურობის, რომ ყველაზე მეც აქტიურობდა იმის დასამტკიცებლად, რომ 1000 ლარიანი პენსია არარეალური დაპირება. აი, რა ხდება ამ კუთხით, საბა, თუ შეგიძლია რომ გვითხრათ? ანუნა, მე ნამდვილად არ ვაპირებ, რომ რამე თქვა ნიშნის მოგებით, მე მხოლოდ და მხოლოდ იმას ვიტყვი, რომ მე მიხარია, რომ ჩვენს ხედვას იზიარებენ სხვა პოლიტიკური ძალებიც და მე მიხარია, რომ სხვები ეთანხმებიან იმ ხედვას, რომელიც ლელოს აქვს. საბოლოო ჯამში ჩვენ, რა თქმა უნდა, გვჭირდება ამ საკითხების, ასე ვთქვათ, გატანისთვის გვჭირდება პოლიტიკური კონსენსუსი და თუ პოლიტიკური ძალები ეთანხმებიან ჩვენს ამ ინიციატივებს, მიუხედავად თავდაპირველი ზედაპირული დამოკიდებულებისა ან აგრესიისა ან წინააღმდეგობისა, მე ამაში მხოლოდ და მხოლოდ კარგს ვხედავ. ეს არის კარგი, რომ შინაარსთან დაკავშირებით ხდება კონკრეტული პოზიციების გაზიარება, ისევე როგორც ჩვენ შეიძლება გავიზიაროთ სხვა ოპოზიციური პოლიტიკური პარტიის კონკრეტული შემოთავაზება და იდეა. საბოლოო ჯამში ჩვენ ხომ ეს გვინდა, რომ საზოგადოებამ დაინახოს, რომ არსებობს რაღაცა იდეების სპექტრი, რომლის შესრულების ირგვლივაც შესაძლებელი არის პოლიტიკური კონსენსუსის მიღწევა. და მე ნამდვილად მიხარია, რომ 1000 ლარიანი პენსია არის სწორედ ასეთი საკითხი, რომელიც პოლიტიკური კონსენსუსის საგანი ხდება ნელ-ნელა. კი ბატონო. და ბევრი ასეთი საკითხი იქნება, ახალგაზრდების დასაქმება იქნება ეს თუ ნებისმიერი სხვა საკითხი. ჩვენ გვჭირდება სწრაფი ეკონომიკურის და ჩვენ გვჭირდება განვითარება იმისათვის, რომ ის პროექტები, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, განხორციელდეს. ეკონომიკურის და ბუნებრივია მურუსიძის და ჩინჩაძის სასამართლოდ იქნება შეუძლებელი და ასეთი სამარცხვინო საქმეების წარმოებით, როგორიც მამკო ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის წინააღმდეგ იქნა წარმოებული. ამიტომ ჩვენ გვჭირდება მარცხაჯულება, რომელსაც აქვს საზოგადოების ნდობა, რომლებსაც აქვს მათ შორის ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ნდობა, ჩვენ გვჭირდება რეფორმებზე ორიენტირებული ხელისუფლება და კონკრეტული ხედვა. ჩვენ გვჭირდება 100,000 სამუშაო ადგილი, რომელიც ამ ხელისუფლებამ უბრალოდ გაანადგურა. 100,000 სამუშაო ადგილი გვჭირდება ჩვენ დღეს. ეს არის ის 100,000 სამუშაო ადგილი, რომელიც ამ ხელისუფლების პირობებში ჩანასახშივე იქნა განადგურებული. და 100,000 სამუშაო ადგილის შექმნის გარეშე უნებრივია, რომ რეალურ მასშტაბურ ეკონომიკურ ზრდაზე ჩვენ ვერ ვისაუბრებთ. ამიტომაც ხელისუფლება, რომელიც მოწადინებული არის რუსეთის სამსახურში ყოფნაზე და რუსეთის ინტერესების გატარებაზე, ამას ვერ და არ გააკეთებს. ლელო არის ქართული ხალხის სამსახურში და ქართული ხალხის სამსახურში ყოფნის გამოხატულება არის სწორედ ის, რომ ჩვენ საუბრობთ ამ კონკრეტულ საკითხებზე. პენსია, ახალგაზრდების დასაქმება,
მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტები, კაპიტალის ბაზარი და საფონდო ბირჟის შექმნა, სოფლის მეურნეობის განვითარება, გამაოგნებელი არის, ხო, შრომის უნარიანი მოსახლეობის თითქმის ნახევარი არის დასაქმებული სოფლის მეურნეობის სფეროში, ანუნა, და მთლიანი შიდა პროდუქტის ძალიან მინიმალურ, ასე ვთქვათ, წილს შეადგენს სოფლის მეურნეობა. ეს იცით რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ არაპროდუქტიულია ჩვენი სოფლის მეურნეობა. მათი ვითომ დახარჯული მილიარდების უკან არის უდიდესი წარუმატებლობა. ამ საკუთარი წარუმატებლობის შენიღბვას ცდილობს ქართული ოცნება ამ სამარცხვინო კამპანიებით, რომელსაც აწარმოებენ პირველ რიგში ჩვენ წინააღმდეგ. კვირა იწყება ლელოს ხსენებით და ლელოზე შეტევებით და მთავრდება ლელოზე შეტევებით და ეს ჩვენ მხოლოდ გვაძლიერებს და გვარწმუნებს იმაში, რომ უნდა გავაგრძელოთ იმაზე საუბარი, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ. ეს არის განვითარება, ეს არის ამ ქვეყანაში ხანდაზმულებისთვის პერსპექტივის და მომავლის შექმნა, ათასლარიანი პენსია, ეს არის ახალგაზრდებისთვის დასაქმების შესაძლებლობების შექმნა და ძალიან ბევრი პროექტი, რომელიც გაერთიანებული არის ჩვენი მარშალის გეგმაში. ერთ საკითხსაც მინდა გამოვეხმაურო თქვენ დასვით კითხვა რესპუბლიკურთან დაკავშირებით. ის სრული უპასუხისგებლობა და უთავმოყვარეობა, რომელიც ჩვენ ვნახეთ რესპუბლიკურ საავადმყოფოსთან მიმართებაში, არის უბრალოდ გამაოგნებელი ამ ხელისუფლების პირობებში. ჯერ ხალხს უთხრეს, რომ რესპუბლიკური საავადმყოფო უნდა დაინგრეს, თურმე მას არაფერი არ ეშველება, ახლა შეიცვალა, მაგრამ ის, რაც არ შეიცვალა, არის ის, რომ ამ ტერიტორიის უდიდესი ნაწილის გადაცემას აპირებენ ინვესტორებისათვის და ამ ქალაქში ურბანული გენოციდის გაგრძელებას აპირებენ ახლა უკვე საავადმყოფოს ტერიტორიის ხარჯზე. გეგონება, ვაჟა-ფშაველას და იქ მიმდებარე ტერიტორია სავსე არის სარეკრეაციო სივრცეებით და პარკებით. იქ სადაც თავისუფლად შეიძლება მოეწყოს სარეკრეაციო სივრცე, თუ მაინც და მაინც ლაპარაკი არის იმაზე, რომ საავადმყოფოს ეს ტერიტორია უნდა ჩამოეჭრას და იქ რაღაცა გაკეთდეს, პირველი რაც ჩვენ გვჭირდება არის მწვანე სივრცეები, სარეკრეაციო სივრცეები და არა სახელმწიფო საკუთრებაში არსებული უძრავი ქონების, დედაქალაქში განსაკუთრებით არსებული უძრავი ქონების გაყიდვა იმისათვის, რომ მერე იქ აშენდეს კორპუსები, რომელიც არ არის საჭირო. ვაჟა-ფშაველაზე ბევრი დეველოპმენტი მიდის, ბევრი შეიძლება რომ განვითარდეს კიდე, შეიძლება მაღალსართულიანებიც განვითარდეს, მაგრამ ამ ყველაფერს ცხადია, ჭირდება მწვანე სივრცეების განვითარება, რაც არ მიმდინარეობს. ამაზე უნდა ზრუნავდეს სახელმწიფო და არა იმაზე, რომ გაყიდოს სახელმწიფოს მიწა და იქ შემდეგ გაჩნდეს კორპუსები, რომელიც ისედაც კერძო სექტორის მეშვეობით საკმაოდ მრავლად ჩნდება. კი ბატონო, გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა საბა იმისთვის, რომ დაგვითმეთ რო და მიიღე გადაცემაში მონაწილეობა. საბა ბუაძეს ვუსმენდით პირდაპირ ეთერში.